წლის შესახებ ხვალეც ისაუბრებს ბატონი მიხეილი, ეხა უფრო კვირასთან დაკავშირებით. დილამ მშვიდობისა. როგორ გიგითხოთ ხო მშვიდობაა თქვენსკენ? მშვიდობაა თქვენსკენ ხო ყველაფერი კარგად როგორ არა კაცო ეხა საჩუქრების დარეგების დრო მოვიდა გეკადრება. კარგია რა ჯობია მაგას. ეს გოდერძის ჩემი ასტროკალენდარი ტრადიციული ანუ ხარ გაფრთხილებული ანუ შეარაღებული ეს ოთარს ვარ გაფრთხილებული აგერ ბატონო ეს ვახოს და ეხლა ჩემი თხოვნაა რომელს დაგაბაროთ ეგამბავი ნინოს ვის გადასწრო რომელი გადასწრო აი ვერძმა გადასცეს ვერც ანტრე ბატონო ვერძებო თქვენიცით აბა ვარსკვლავურ დაიკოს ვარ გავიტანეთ ერთმანეთი მაყურებელს უთხრათ შეუძლია ვისაც სურვილი აქვს ნებისმიერ ჯიხურში შეუძლია ნებისმიერ ჯიხურში ასტროკალენდრები იყიდება რომ თქვენი უფრო დეტალურად მოისმინოთ ვიდრე ხვალ ჩვენ გვექნება ამას საუბარი მომავალ წელზე მაგრამ მაინც იქნება უფრო მოკლე ინფორმაცია და იქ არა დეტალურად და უფრო ია სამნისფერი არის იღბლიანი დღე ნახე რამდენი მაქვს ყოჩახ მეც არა მაქვს ცოტა ჩემო კარგი ოპერული სკოლის ესე იგი რა ტენდენციები გვაქვს ჯერ შემდეგ კვირაში ამაზე ვისაუბრებთ და ხვალ ვისაუბრებთ უკვე წლის მომავალ წლის ტენდენციებზე ეხლა ეს კვირა ეთხოვს ყურადღებას პირობში სამშაბათი ოთხშაბათი პარასკევი სამი გვაქვს ესე ცოტა გეომაგიტური დღე და აი ყურადღება მით უმეტეს ახლა ზოგი ნასვამ მდგომარეობაში ბახუსის მდგომარეობაში შამპანური ყელს აღიზიანებს ოთარმა რატომ მიყურებთ ამ დროს შენ თავარი თამადახარ გეკადრება კაცო ხო და აქედან გამომდინარე იყავით ყურადღებით ამ დღეებში რომ შეიძლება ამისი პროფილაქტიკა თუ რაღაცა თავისკივილი უგონებობა და ასე შემდგომ და ეს სამი დღე მაგრამ თავარი არის მაინც 31 რიცხვი 31 რიცხვში ამჯერად ჩვენ ესე იგი საახალწლოდ ხვალ დაგვემთხვა ახალ მთვარეობა მართალია დილის საათებშია მაგრამ მაინც ახალი მთვარეა და ეს ცოტა ითხოვს ყურადღებას იმიტომ რომ ახალ მთვარეობაზე ჯანმრთელობასთან შეიძლება გარკვეული პრობლემები განსაკუთრებული თხოვნა ესე იგი ძვლოვანი სისტემა ხერხემალი სახსრები ზედმეტი სიმძიმეებით ამით უმეტეს აი გოდერძის აწუხებს ეს რომ მე არ გაიჭედოთ საახალწლოდ არ დარჩეთ იმ პოზაში კარი არ გაიჭედოს. ხო, შემდეგ კუჭის ზონა. ესე იგი საკვები ბევრია მოგეხსენება და ამიტომ ცოტა აქაც ყურადღები და კიდევ ერთი რამ, სუსტდება ღვიძლის პროექცია. ამიტომ არა ეცადეთ რომ ცოტა ფრთხილად არახთან, კონიაკთან და ესე ცოტა მაღალი გრადუსის სპირტიან სასმელები. არა, სპირტიან დავშვით ღვინო კარგია, მაგრამ ესე ცოტა ესეთი გრადუსი მაღალი რასაც აქვს, ცოტა რაც რამაც შეიძლება ღვიძლზე რეაქცია მისცეს. ამას მიაქცევთ ყურადღება ოპერელ სკოლას. ახლა შემდგომ. რაც შეეხება ახლა უკვე სხვა მნიშვნელოვან მოვლენას პარასკევს ვენერა სიყვარულის მმართველი პლანეტა გადაინაცვლებს 4 თებერვლამდე თითქმის და სად გადავა იგი ერთ-ერთ საინტერესო ნიშანში როგორც არის თხის რგა სიყვარული მიიღებს ძალიან სერიოზულ ელფერს და თან ცოტა ემოციურიც იქნება, ცოტა რომანტიკულიც იქნება, ამიტომ ძალიან კარგია. სხვათა შემოქმედებითი კუთხით გადასარევია. როცა ვენერა ამ ნიშანშია, შეიძლება რაღაც შედევრებით შეიქმნას. ეხლა მოდი ვთქვათ ცალკეული ზოდიაქოს ნიშნების პერსპექტივები და დავიწყოთ აგერ ვახო, ვერძი ყავს და შემოკარგებო ვერძებო, ესე გავითვალისწინოთ ერთი რამ. თქვენი ენერგოტონუსი ახლა კლებულობს. ამიტომ ნუ გადაიღლებით. არავით არის არისკო მოქმედებები, რომელიც მხოლოდ საკუთარი თავისი იმედი გქონდეთ. ეხლა სხვებს თქვენთვის არ ხართ ფრენა გიბატონო. ოღონდ წინ დახედულად. შენ თვითონ ნუ გაფრინდებით თვითფრინავს და ხო. კი ბატონო, ოღონდ მაინც საკუთარი თავის იმედი გქონდეთ, იმიტომ რომ სხვებმა შეიძლება პირიქით ხელი შეგიშალოთ. ამ ეტაპზე, ამიტომ ჯობია ესეთი თქვენი საქმე გააკეთოთ, ის როგორც თქვენ მიგაჩნიათ საჭიროდ და ეს ის პერიოდია, რომელსაც თქვენ შეგიძლიათ ასევე ძალიან საინტერესოდ პროფესიონალური კუთხით რაღაც ზოგიერთი იდეა ჩამოაყალიბოთ, შეიძლება განახორციელოთ კიდეც, ოღონდ ეცადეთ არიჩქაროთ. მაშინ კვირა იქნება კარგი. კუროს რაც შეეხება, კუროსთვის პერიოდი კარგია, სამოგზაუროთ ასევე სხვა სამგზავროთ მინდა გითხრათ, შეუძლია აქტიური ლიდერული თვისებების წარმოჩენა, გამოვლენა, მაგრამ ცოტა ნუ იქნება სიფიცხი. ცოტა სიფიცხი აქვს, ცოტა ყველაფერი ეჩქარება თან და საახალწლოდ ყველაფერი მოასწროს და აქ შეიძლება შესწავლები დავშვას. მისი საუბრალი პრინციპი დაიცვას, შვიდჯერ გაზომ, ერთხელ გაჭერი. მაშინ იქნება უფრო წარმატებული ამ კვირის განმავლობაში. ტყუპებს რაც შეეხება ტყუპებო ენერგოტონუსი ცოტა დაბალი გაქვს. ჯანმრთელობა არ არის მთლად მდგრადი და ამიტომ ცოტა გაუფრთხილდით საკუთარ თავს, ნუ გადაიღლებით, ნუ გადაიტვირთებით, ნუ რაფერზე ნუ ინერვიულებთ. ყველაფერი მაინც კარგად იქნება საბოლოოდ. გავითვალისწინოთ თავარი თქვენი პრობლემა რა არის
ენაზე კბილის დაჭერის აუცილებლობა. ანუ თქვენ იცით ლაპარაკი კარგია, ყველაფერი, მაგრამ ისეთი ინფორმაცია არ გათქვათ, რომელიც მე თქვენ შემოგიტრიალდებათ. ამის ტენდენცია არის და ვიყოთ ამ ხრივაც ცოტა ყურადღებით. კირჩხი ბებო, საკმაოდ კარგი პერიოდი, იმიტომ რომ გოტონსი მატულობს, იმუნიტეტი ძლიერდება, ემოციური სტაბილურობა მატულობს და მთავარი თქვენთვის რა არის? პარტნიორული ურთიერთობების ჩამოყალიბება. გინდა ბიზნეს საქმიანი პარტნიორული ურთიერთობა, გინდა სასკვალო პარტნიორთან, რაც მეტად აქ არის სიმშვიდე, სტაბილურობა, წინდახედულობა, მით უფრო მეტად კარგად იზნობ თავს, მაგრამ თუ აქ კონფლიქტი შეიქმნა, მთლიანობაში პერიოდი იქნება ძალიან დაძაბული და რთული. ამას მიექცეთ ყურადღება, ინტუიციაზე დაგნობით იმოქმედეთ. იმპერატორთან ნიშანს რაც შეეხება ლომებო, აი ვის ჭირდება განსაკუთრებული სიფრთხილე ჯანმრთელობის მიმართ. იმიტომ რომ შეიძლება შეექმნას პრობლემა გულსიძარღვიან სისტემას, ჯანმრთელობას გადაიღლებით, გადაიტვირთებით უბრალოდ სკოლისა და ეცადეთ რომ შვიდად ყოველდღიური საქმეებით შემოიფარგლოთ, ძალიან გადაიტვირთებით მათ შორის სასმელით ამ დღეებში, იმიტომ რომ ამას შეიძლება ნეგატიური დაღი დაასვას თქვენ გულსიძარღვიან სისტემას, მაგრამ დანარჩენი კი ბატონო, იქეიფეთ იმხიარულეთ და შემდგომ ამას არავინ არ გიშტით, მაგრამ ახალი საქმე არა, სარისკო მოქმედებები არა, გრანდიოზულ პროექტებში ხანუ ჩართებით. შვიდად წყნარად ყოველდღიური საქმეებით შემოიფარგლეთ და ჯანმრთელობას გაუფრთხილდით. ეხლა რაც შეეხება ესეთ ნიშანს, როგორც არის ქალწული. ქალწულის ერგოტონუსი მატულობს, ეს ნიშანი შრომისუნარიანი, ეპისკოპიანი, მომთმენი, შეუპოვარია და თან შეუძლია კარგი ლიდერული ორგანიზაციის წარმოჩენა, პასუხისმგებლობას იღებს სიამოვნებით საკუთარ თავზე. და ამასთან ერთად ქალწული ძალიან კარგ ურთიერთობებს ამყარებს შვილებთან, ძალიან კარგია სასკვარლო პარტნიორი რომანტიკული კონტაქტებისათვის, თუმცა ცოტა პრეტენზიული ხდება. რატო იცის რა თავისი კარგი თვისებების შესაძლებლობების და პროფესიონალობის შესახებ ცოტა განაწყენებულია ხელმძღვანელებზე და სხვა პირებზე, რომელიც არ აძლევენ მას პროფესიონალური წინსვლის პერსპექტივებს. აი ეს შეიძლება ცოტა გახდეს დაძაბულობის მიზეზი. სასტორს რაც შეეხება ენერგოტონუსი დაბალი აქვს ჯანმრთელობაც და არამდგრადია და გაუფრთხილდეს ჯანმრთელობა და რაც თუ არა გაუფრთხილდეს საყოფაცხოვრებო პრობლემებს. იმიტომ რომ შეიძლება ელექტროტექნიკა, სანტექნიკა როგორ ეხა საახალწლოდ აქ პრობლემები რო შეიქმნას, ხო? არ არის შესაძლებელი, მაგრამ თუ ესეთი რამ იქნება შვიდად. ყველაფერი მოაწესრიგეთ, მოაგვარეთ, ადრეა თუ გვიან მაინც უნდა გააკეთო და რატო ნერვების მოშლით, ხო? შვიდად წყნარად ჯობია ეს ყველაფერი გავაკეთოთ. მაგრამ ყოველ შემთხვევაში რაც მეტად კარგი ურთიერთობა გექნებათ ოჯახის წევრებთან, ნათესავებთან, მათი მხარდაჭერა იქნება თქვენთვის ძალიან მნიშვნელოვანი ამ კვირის განმავლობაში. მორიელებო, პირველ რიგში ენერგოტონუსი მაღალია, ჯანმრთელობა მდგრადია, შარმები ზედულობა ძალიან ძლიერია, შესაძლებლობები პოტენციური გაქვთ ძალიან კარგი ყველა სფეროში და ეს არის მრავალფეროვანი კონტაქტები, შეხვედრების, მოლაპარაკებების, ხელშეკრულებების დადების პერიოდი, მაგრამ ნუ იქნებით ზედმეტად ხისტი, ზედმეტად პირდაპირი და სარგუსტავლი. ეს მთავარი პრობლემაა. შვილოსნებს რაც შეეხება ხა ენერგოტონუსი ჯერ კიდევ საკმარისია, მაგრამ ნელ-ნელა იღლებით. და კვირის მეორე ნახევრისთვის ამას იგრძნობთ, რომ გიჭირდებათ ცოტა მეტი დასვენება, ცოტა დაასვენეთ საკუთარი თავი. პლუს ამას ზედმეტი ფინანსური ხარჯი. მოვერიდოთ ამას. ანუ სხვილ კაპიტალ დამოდებებს, თორე ხა ჩვეულებრივი საახალწლო გიმოტონა. მაგრამ სხვილი კაპიტალ დამოდებები ამ კვირაში არა, ამისთვის არ ვარგა. მაგრამ შეიძლება ძველი საქმიდან დივიდენდები მიიღოთ. აი ეს პერსპექტივა გვაქვს სასიკეთო. თხისკას რაც შეეხება, აი ვის აქვს საუკეთესო დრო. ენერგოტონუსი მაღალი, ჯანმრთელობა მდგრადი, თან იღბლიანია, ფსიქოემოციური სტაბილურობა, წარმატების ფაქტორი მაღალია, მაგრამ ეს ყველაფერი კარგი არ გადავიდეს ცუდში. ზედმეტად ხისტი პირდაპირი ნუ იქნები და ჯიუტი. თორე ამან შეიძლება დაძაბოს ურთიერთობა და ეს მატულობს ეს თვისებები. მერწყულს რაც შეეხება, პირველ რიგში ენერგოტონუსი დაბალია. ანუ ჯანმრთელობას გაუფრთხილდით, ნუ გადაიღლებით, არ ძინავთ ფარულ მტრებს, ჭორებს, ინტრიგებს, ამიტომ ზედმეტს ნუ ილაპარაკებთ, საიდუმლოდ დაიცავით. მაშინ უფრო შვიდად გაევლით ამ პერიოდს და არ გექნებათ ესეც საჭიროებო პრობლემები და აკონტროლეთ რა ხდება ზურს უგან. ინტუიციაზე დაკნობით იმოქმედეთ. მაშინ იქნებით უფრო მეტად წარმატებული. და რაც შეეხება თევზების ზოდიაქოს ნიშანს, ენერგოტონუსი პირიქით მათი მატულობს, შარმების ზედულობა ძლიერდება, კრეატიული ხდება ეს ნიშანი, შემოქმედებით ინჭისუნ არის გადასარავი შესაძლებლობები აქვს. პოეზიაში, ლიტერატურაში, ხელოვნების ფართო სპექტრში ძალიან კარგი შესაძლებლობები და პერსპექტივები აქვს. და სხვაშორის მინდა უშუალოდ რომანტიკული კავშირებისთვისაც ძალიან საინტერესო პერიოდია და ამავდროულად მეტი ურთიერთობა ინტერნეტთან. აქედან შეიძლება მიიღოს მნიშვნელოვანი ინფორმაცია, საინტერესო ადამიანები გაიცნოს და რაც მეც სიახლეებს შემოიტანს თავის ცხოვრებაში. შეიძლება გარეგნული ფორმა შეიცვალოს, შეიძლება მეთოდოლოგია მუშაობისა მით მეტად იქნება წარმატებული. ეს მოკლე ინფორმაცია 12 ნიშნისთვის ყველას უსურვებ წარმატებებს და დანარჩენი შესახებ ხვალ. ხვალამდე გავშიდოთ. დანარჩენი გააგრძელეთ ხვალ. უფრო ფართოდ გავშალოთ კი ბატონო. თემა. ძალიან დიდი მადლობა მიხეილ ცაგარელს ამასობაში.